Reda, bro, reda! Ciao, cari, guerze! Ciao, cari,
ერთი მოციცა მიმუშავე და მორჩენილი ხე მამაკაც. ლუბა! ო, ლუბა, შეგენა ფული. ლუბა, ლუბა, სამო, სადვი. დუ, გადადისო, გადადა, გადადა, გადადა. თავი აწე, თავი აის. მოციცა მიგენაცო, თავი აწეო. შენ ერთორი და ნუეჭი და ვიას. დასრილი ხე. ოი და გოკოტა. დასრილი ხე ნუეჭი და. ო, თავი სადად? აი ესე გენაცო, ხო? ამოძრავ, ძიძგრე, ძიძგრე, ძიძგრე. აუშავა კარი, აუშავა კარი. იმუშავე, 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 ხო? ისევ ხელები, ისევ ხელები გიცა. ისევ ხელები გელაცვალე. თავი აწიუდა. ლუკა, ხო? ლუკა. ხოლე, ხუდი, ლუკა, ლუკა. უფასი, ვაი. ლუპა! ხო, ისე, ბაჯა, ბაჯა. ხო, გენაცო, თავი არ დაგა. ნაკრელი მიმე, ჩერვონა მოკუტი. სეკუნდანტო ფორცა ზოლიკობრიტანიი ე. ჩემპიონ რადიანსკო სოიუზუ, пераможец спартакиады народов СРСР. Срібний призер чемпіонату світу. Тренер першої олімпійської чемпіонки Ірлині Марлені Анатолій Харитянюк. Winner with G Futrell USA. Kilim A, Vina, Nukzari, Surtsuma.